მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ოშოძენ ტაროს. ოშოძენ ტაროს, ეს ტარო არ არის, ეს არის ორაკული. ოშოძენ ორაკულის საჯარო გაშლა, მოდით ასე ვთქვათ. და ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე. თქვენ გონიათ, რომ ბედი არ გწყალობთ. ალბათ დარწმუნებული ხართ, რომ ბედი არ გწყალობთ. მოდით ვნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენს ბედის წყალობაზე, რომელშიც თქვენ ეჭვგებარებათ. ვნახოთ. ესე იგი, ვიდეოს სათაური იქნება ასეთი: ბედი არ გწყალობთ, იქნებ ცდებით, როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედის წყალობას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს და ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით, მისთვის იქნება ეს ვიდეო. სამყარო ალბათ ასე ჩათვლის საჭიროთ, რომ თქვენ უნდა გენახათ ეს ვიდეო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. და ვნახოთ აბა რამდენიმე წუთში რა ინფორმაცია გეცოდინებათ თქვენ. როცა თქვენ გონიათ, რომ ბედი არ გწყალობთ. ვნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ეხლა როგორ ხედავთ ორაკული? ვნახოთ აბა. ეხლა როგორ ხედავთ? ეს რა ხდება? საკუთარ თავში ჩაკეტილობა. შეიძლება ცრემლები არ მოგდით, მაგრამ აი ძალიან გულგატეხილი ხართ ცხოვრებაზე, უიმედობა გაქვთ, შეხედეთ, ნახეთ. ადამიანი, რომელიც ფაქტიურად აი გაყინულია, მისთვის აი არ არსებობს არც სიყვარული, არც არაფერი. და მას გონია, რომ რა ვიცი, რამ უნდა გააცინოს. რა შეიძლება მოხდეს, რომ გამხიარულდეს. შეიძლება თქოს, ხელი გაქვთ ჩაქნეული ცხოვრებაზე, ჩემო კარგოდ, ასე არ შეიძლება. სანამ ცოცხლები ვართ, მე არაერთხელ მითქვამს ეს, სანამ ცოცხლები ვართ, აი რომ ფორთხავდეთ მიწაზე, იატაკზე რომ ფორთხავდეთ და ცოცხალი იყოთ, მაინც უნდა ეცადოთ და ადგეთ. იმიტომ რომ ყოველთვის გვაქვს ჩვენ შანსი რაღაც ახალის დაწყების. ყოველთვის. ამიტომ ვნახოთ აბა. მოკლედ მაინტერესებს თქვენი წარსული, რა იყო ეს? თქვენი წარსული. მიღებული გაქვთ სტრესი, ნერვიულობა. ხომ არ ფიქრობთ, რომ რაღაც სიტუაციაში ძალიან გადააჭარბეთ ბედნიერებას? ანუ ეხლა ვიაგიხსნით, ისეთ კმაც მინდა, თქვენ გქონდათ რაღაცა დიდი სიხარული, მოზღავებული, მაგრამ ძალიან ძალიან გამოხატეთ ეს თქვენი ბედნიერება, ძალიან იმდენად, რომ აი პლუსებში გადახვედით. გესმით, სამყაროს უყვარს ზომიერება, პლუსი და მინუსი ხომ არის, დადებითი და უარყოფითი, ხო? აი ზომიერება უყვარს შუაში, შუაში თქვენ ზომიერება უნდა დაიცვათ, სიხარულშიც და ყველაფერშიც. აქ როგორც ჩანს, თქვენ ქონდათ ცხოვრებაში რაღაც ისეთი მომენტი ბედნიერების, მაგრამ აი ამ ბედნიერებაში თქვენ დაიკარგეთ, თავი დაკარგეთ, ზომიერებას გადაუხვიეთ რაღაც, აი ძალიან გადაამეტეთ, გესმით? და თქვენ გეგონათ, რომ ესე იქნებოდა ყოველთვის, მაგრამ ამის მერე დაიწყო რა? ბუნებრივი ვარდნა, ვინაიდან თქვენ გადახოული ქონდათ ზომიერებიდან. და ვარდნა დაიწყო მინუსებისკენ წამოხედით, ხო? აი ახლა სწორედ აი ეს მინუსების პერიოდი გაქვთ თქვენ, როცა აი ამ განცდებში ხართ. განიცდით რას? ტირი ხართ თქვენს თავს და გეცოდებათ თქვენი თავი, რომ დაკარგეთ ეს, შეიძლება საყვარელი ადამიანი წავიდა თქვენგან, შეიძლება რაღაცა დიდი ქონება დაკარგეთ. მოკლედ ეს ყველაფერი არის ბრალი იმისი, რომ თქვენ არ გაითვალისწინეთ სამყაროს დაუწერელი კანონი. ზომიერება. თქვენ ვერ შეძლებთ აი მადლის, იმ ბედნიერების, იმ წარმატების შენარჩუნება. გესმით? ვერ შეძლებთ და გაუშვით ხელიდან. როგორც შემოვიდა თქვენთან, ისევე წავიდა თქვენგან, ვინაიდან თქვენ ვერ მოუფრთხილდით მას. კარგით, რაც იყო, იყო. იმედია, რომ თქვენ ამ განსაცდელიდან მიიღებთ რაღაცა სასარგებლოს, თქვენთვის დაიტოვებთ რაღაცა სასარგებლოს, იმიტომ რომ ყველანაირი განსაცდელიდან ჩვენ რაღაცას ვწავლობთ. გონიერი ადამიანი
რაღაცა სწავლობს ამ განსაცდელისგან. მითუმეტეს საკუთარ შეცდომებზე. აბა ვნახოთ. ვნახოთ თქვენი ნაბიჯები. ნახეთ. დანაშაულის შეგრძნება გაქვთ. საშინელი დანაშაულის შეგრძნება გაქვთ. რაღაცას განიცდით. და თქვენ თავზე უნებით, რატომ გავაკეთე ასე? რატომ გადავდგი ეს ნაბიჯი? ეს რა დამემართა? ეს როგორ მომივიდა? გესმით? საკუთარ თავს ვერ პატიოთ. მაგრამ აქაც არის გამოსავალი. კიდევ გემუნებით, ყველაფრიდან არის გამოსავალი, სანამ ცოცხლები ვართ. ნახეთ, შეხედეთ, აი ნახეთ, ზევით აიხედეთ. ეს თქვენ ხართ ქვემოთ. ხოლო ზევით აიხედეთ. ბედნიერება. თქვენ ვერ ხედავთ, რომ თქვენს გვერდით არის ბედნიერება. გაიხედეთ, გამოიხედეთ. მორჩით ამ ვიშვიშს, მორჩით ამ ტირილს. და გაიხედეთ წინ. გადადგით ნაბიჯები წინ, შემოკარგებო. ეხლა ვნახოთ. ესე იგი, ჩვენ ასეთ იმაზე თემაზე ვსაუბრობთ. ბედი არ გწყალობთ, იქნებ ცდებით. რა თქმა უნდა ცდებით. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ორაკული თქვენს განწყობას. აი ამ თქვენს ბედთან დაკავშირებით. ამ თქვენს ბედთან დაკავშირებით. აი გაორებული ხართ ასე. და თქვენ თავს ეკითხეთ, ეს რა დამემართა? სამყარომ რატო დაუშვა ესე? ძალიან კარგი ეს ფიქრები თუ გაქვთ. ძალიან კარგი. აი ნახეთ. ნახეთ, სამყაროსთან გაქვთ საუბარი. თქვენ თავს ესაუბრებით და თქვენ თავს რო ესაუბრეთ, ეს სამყაროსაც ესმის. თქვენი ფიქრები ყველაფერი ესმის სამყაროს. თქვენ თავს ეუნებით, რომ რატომ დაუშვა ღმერთმა, რომ ასე დამემართა? ძალიან კარგი. შეეკითხეთ, მიიღებთ პასუხებს. როგორ ხედავს ორაკული თქვენს ბედის წყალობას? თქვენს ბედის წყალობას. რა იყო ეს? აი ნახეთ. პირველ წყარო. ესე იგი, ისე პასუხობს ორაკული, როგორც აი არ ვიცი. და აი თქვენ თვალწინ ვიღებთ, მე მგონი ხედავთ ხო არგანებს. ბედის წყალობა. აი ესეთი წყალობა ქონდათ თქვენ სამყაროდან. ვნახოთ აბა, როგორ გამოიყენეთ თქვენ ეს წყალობა. როგორ გამოიყენეთ? თავიდან ყველაფერი კარგად იყო. თითქოს თქვენ იმსახურებდით ამას ყველაფერს. იმსახურებდით და გადმოდიოდა მადლი თქვენზე. რაღაც მიმართულებით. აქ მე არ ვაკონკრეტებ ეს პირადი საკითხი, თუ ეს იყო კარიერა, თუ რა იყო. არ ვაკონკრეტებ. რაღაცა მიმართულებით გადმოვიდა მადლი თქვენზე. თქვენ უნდა დაგეწყოთ ეს საქმე. და ჩანდა კიდევაც მშვენივრად კარგად დაწყება. ნახეთ? სამიანი. პირველი ნიშნები ნაყოფის. ხედავდით ამას ყველაფერს, მაგრამ როგორ გაგრძელდა, როგორ გამოიყენეთ თქვენ ეს ყველაფერი? რაღაცა პერიოდი ძალიან ჭკვიანურად იყავით. კი ბატონო, არის ნამდვილად ესე. შემდეგ. გარღვევა. აი აქ უკვე მოხდა თქვენი გადაწონვა, თქვენი სიხარულის. აქ მოხდა უბრალოდ თქვენი ხიბლში ოფნა. ხიბლი რას ნიშნავს? გადაჭარბებით რაღაცა გრძნობებში გადავარდნას, გესმით? თქვენი ხიბლში ოფნა. აი ეს არის გარღვევა. მე-11 არგანი. ახალი ციკლი დაიწყო თქვენ ცხოვრებაში. მე ვსაუბრობ ახლა რაც მოხდა. ახალი ციკლია დაწყებული თქვენ ცხოვრებაში და აი ეს ახალი ციკლი და თქვენი ემოციები როგორია? გარღვევა. ფაქტიურად აქ ჩანს, რომ თქვენ რაღაცა ძალიან ძალიან აჭარბებთ რაღაც გრძნობებში. თავისუფლების მოყვარული ადამიანი, მეამბოხე, რომელმაც აიწყიდა. ეს თქვენ ხართ. მეამბოხე ადამიანი, რომელმაც აიწყიდა და უნდა თქვას, რომ აი მე ვარ, რაც ვარ. კი ბატონო, ესეც იყო. ახალი ხედვა. რა დაგანახათ თქვენ ამ განსაცდელმა? დაგანახათ ბევრი რაღაცა, თითქოს აი ბედნიერება. აი ამ ბედნიერებისგან თქვენი თავი ქონდათ დაკარგული. მოვიდა ბედნიერება. ეს იყო დიდი მადლი. შემდეგ რა ხდება? რამ გამოიწვია ეს თქვენი ცრემლები? მე მაინტერესებს უბრალოდ. სიუხვე, რომელიც მოვიდა, მოვარდა თქვენს ცხოვრებაში. შემდეგ წარმატება. ამ სიუხვესთან ერთად წარმატება. ესე იგი,
თქვენ ადამიანო, ვინც ახლა მისმენთ, ძალიან ისეთი წარსულ დააწმყო ქონდათ, ძალიან ბედნიერი, ძალიან სავსე, ყველანაირად სავსე, მაგრამ ეხლა განიცდით ემოციურ, როგორ გითხრათ, აი გამოფიტულობას, სიმარტოვეს გრძნობთ, ესმით სიმარტოვეს, აი ეს არის ამისი პასუხი. იზოლაციაში ამჯობინებთ ყოფნას, იმიტომ რომ თქვენ ეს ყველაფერი თითქოს უკვე გეზედმეტებათ, იმიტომ რომ რაღაცა მთავარი ბედნიერება დაკარგეთ. მთავარი ბედნიერებისგან ხართ ცარიელი. ვნახოთ შემდეგ რა ხდება. ტვირთი ამოვიდა. ტვირთი, ეს ბედნიერება თქვენ გეკცათ ტვირთად. ტვირთად, მე არ ვიცი ახლა რანაირად მოხდა ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემოტრიალდა რაღაცნაირად ეს ყველაფერი თქვენ საწინააღმდეგოდ. და აი ეს ტვირთია ზუსტად. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, რომ მომყევი მე, მომყევი, მომიგდე ყური, დამიგდე ყური, მაგრამ თქვენ არ აქცევთ ყურადღებას. ერთერი თქვენი ანგელოზია, თქვენი მფარველი ანგელოზი, მაგრამ თქვენ ნახეთ, თქვენ ზურგს აქცევთ მას. თქვენ რომ ზურგი არ შეგექციათ, ეხლა აი ამ ცრემლებში არ იქნებოდით. შემდეგ, დინებას მიყოლა. მიყვებით დინებას. გასაგებია ეს უკვე, რომ აი იცით რა არის, უკვე ჩიხში ხართ თქვენ, რაღაც ჩიხში აღმოჩნდით და დაე როგორც უნდა იყოს, ისე იყოს. აი თითქოს უკვე გაებით თითქოს მახეში და ვეღარ შველით უკვე სიტუაციას, ვეღარ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. აი ამ ბედნიერების, აი დემონური ბედნიერების მარწუხებში მოექეცით თქვენ და ვეღარ აღწევდით თავს. შემდეგ რა ხდება? ამას მოყვება მარტოობა. ლოგიკური. ლოგიკურად განვითარდა ეს მოვლენები. მარტოობა და მივედით იზოლაციამდე, როგორც დავიწყეთ საუბარი. იზოლაცია. ეხლა კი ბატონო, კარგით, ეს გაიარეთ. რის გამოც მიხვედით აი ამ მდგომარეობამდე, როგორც ხართ დღეს. ეხლა ვნახოთ. ბედი არ გწყალობთ, თქვენ ამბობთ ხომ? შენი ვრათაც გწყალობთ ბედი. თქვენ შანსი მოგცათ სამყარომ. ერთხელ და არა მარტო ერთხელ. მაგრამ როგორ გამოიყენეთ? როგორ გამოიყენეთ? თქვენ გამოცდა ვერ ჩააბარეთ. აბა ვნახოთ ახლა შემდეგი შანსი. როგორ ხედავს ორაკული თქვენს შემდეგ შანსს? როგორ ხედავს? ნახოთ როგორ ხედავს თქვენ შემდეგ შანსს. თქვენ გელოდებათ კიდევ წარმატება. კიდევ გელოდებათ წარმატება და აქვე ამოდის გამაფრთხილებელი არკანი. წარმატება, რომელიც ამჯერად ხელიდან აღარ უნდა გაუშვათ. იმიტომ რომ თქვენ ისეთი გამოცდილება გაქვთ მიღებული, რომ ესე იგი თქვენთვის დამახასიათებელი როგორც ეტყობა, აი ეს აღფრთოვანება, აღფრთოვანება და ხიბლში ჩავარდნა, გესმით, რომ თქვენ გგონიათ, რომ სწორედ ასეთი ბედნიერი იქნებით. არა, ჩემო კარგო, ცხოვრება კიბია. თქვენი სტრესული მდგომარეობა ჩანს და ძალიან ფრთხილად იყავით. შანს გაძლევთ სამყარო კიდევ, ბედნიერების შანს. ბედნიერების შანს და აბა ვნახოთ. სამყარო თქვენს მხარეს არის ამჯერად და მაშინაც თქვენს მხარეს იყო, მაშინაც გაგვირდებოდათ. მაშინაც, აი ნახეთ, როგორ იყურებით ბორკილებს მიღმა. ეხლა ბორკილები გაქვთ დადებული. კი ბატონო, მაგრამ ნახოთ აბა ამ ბორკილების ახსნა როგორ მოხდება. კი. თქვენ არ ხართ ჩვეულებრივი ადამიანი, თქვენ ხართ ლიდერი უამრავ ადამიანთა შორის. თქვენ იმსახურებთ წარმატებას და იმსახურებთ ყველაფერს კარგს. თქვენ ხართ როგორც მოაზროვნე პიროვნება, აგრეთვე სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი. თქვენ გესმით სამყაროსი და იცით რა არის, როგორც ეტყობა, თქვენ ადამიანები ჩაგჭიშინებდნენ, რომ შენ არაფერი არ შეგიძლია, შენ არაფერი არ გამოგივა, შენი შესაძფერი ის არ არის. გესმით, ეს იმდენად გაქვთ თქვენ ჩაბეჭდილი გონებაში და თქვენ გონიათ, რომ მართლაც ესეა და რაღაცა საკუთარი თავის მიმართ აი თვითშეფასების უნარი თუ კოეფიციენტი ძალიან დაბალი გაქვთ თქვენ. გესმით, თვითშეფასება არ შეგიძლიათ.
რეალურად არ აფასებთ თქვენ შესაძლებლობებს. Არადა სულტყვილად. Აი ნახეთ, მიმღებლობა. Აქ ჩანს წყლის დედოფალი. ძალიან მომწონს ეს არკანი. თქვენთან რომ ამოვიდა, თქვენ უკვე ხართ იმ ეტაპზე, ცხოვრების იმ ეტაპზე, როცა სამყაროდან ღებულობთ ძალიან ბრძნულად. სამყაროს აი ამ მადლს და იმედია რომ ამ მადლს თქვენ გამოიყენებთ ძალიან ჭკვიანურად. Და აღარ გადადგათ ისეთ ნაბიჯებს და სხვათვრობელი ხიბლში აღარ ჩავარდებით და აი ასე აღარ აღფრთოვანდებით თქვენი ბედნიერებით. Და ნახოთ, როგორ გწყალობთ თქვენ ბედი. ამოხვევით თქვენ ადამიანი, რომელსაც მიდრეკილება აქვს დეპრესიისკენ. ბედი გწყალობთ. უკან გაიხედეთ. გაიხედეთ უკან როგორი ვარსკვლავებით მოჭედილი ცარი ვერ ხედავთ ხო ერთი ძამით? აი. ვარსკვლავებით მოჭედილი ცა. აქეთ ჩიხი, იქით ჩიხი. თქვენი ჩაფიქრება. უკან კიდე ერთი გამოსავალი. გზა. რომელიც და სხვათა შორის ნახეთ ციფრი 9-იანი, ეს არის სამყაროს ციფრი, საკრალური ციფრი 9. გამოსავალი გაქვთ, ძალიან დიდი გამოსავალი და კარგი გამოსავალი. თქვენი ენერგია, ენერგიების აი სამყარო გზავნის თქვენთან ენერგიებს და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. რისკენ მიყავ ხართ სამყაროს. ინტენსიურობა. ამოვიდა ცეცხლის რაინდი. ისევ ჩანს თქვენი აღზევება, ისევ ჩანს თქვენი ენერგიულობა და კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ, რომ მიზანდასახული ხართ. ეს ძალიან კარგია, რომ მიზანდასახული ხართ. მაგრამ საით მიდის თქვენი მიზანდასახულობა ისევ და ისევ აღფრთოვანებისკენ, ნუ ბუნებით ხართ ესეთი. ისევ და ისევ გადაჭარბებისკენ და აღფრთოვანებისკენ და ისევ იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი. თქვენ გიყვართ ეს ცხოვრებისეული მოგზაურობა, როგორც ჩანს, და ძალიან მეგრძელდება ახლა საუბარი. მოდით, აქ გავჩერდეთ. აქ გავჩერდეთ, იმიტომ რომ თქვენ გეძლევათ კიდევ რაღაც ახალი შანსი, მოკლედ და კონკრეტულად რო გითხრათ, ეს არის ბედნიერების შანსი. გეძლევათ, აი როგორც აქ ჩანს ნახეთ, ბედნიერების ხართ, ბედნიერების განხართ, გაცისკროვნებული. ასე რომ მეორედ გეძლევათ შანსი და იყავით გონივრულად და შეინარჩუნეთ ეს ბედნიერება, შემოკარგებო. ასე იყო, ასეთი ინფორმაცია მოგაწოდა თქვენ ოშოძენ ტარომ, ორაკულმა და ვისურვებდი, რომ ეს ბედნიერება თქვენ შეგენარჩუნებინოთ, გისურვებდით. და ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, ან ორაკულის, ან რა ვიცი, რომელიმე ტაროსი, ვიდეოს ქვემოთ არის აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერიც არის მითითებული იქ. დამირეკეთ და მესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ უშუალოდ პასუხებს. ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე მუშაობს ტარო ჩვენს ჩვენთან მიმართებაში ყოველდღიურად. გამოიყენეთ ეს ინფორმაცია სათქვენოდ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. გამოხატეთ მადლიერება და ლაიკეთ ვიდეო ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. მომავალ შეხვედრამდე.